31 მაისს მსოფლიო თამბაქოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში თამბაქოს კონტროლის ალიანსის თავმჯდომარის გიორგი ბახტურიძის პრესკონფერენცია გაიმართა. მან მოზარდებში ელექტრონული სიგარეტის მოხმარების ფაქტებსა და გამოწვეულ საფრთხეებზე ისაუბრა. როგორც გიორგი ბახტურიძემ განმარტა, დღეს თამბაქოს მოხმარების კუთხით ქვეყანაში არსებული მდგომარეობა საგან გაშოა. მისი თქმით, უახლესი მონაცემებით ყოველი მესამე ბავშვი სხვადასხვა ინტენსივობით მოიხმარს ელექტრონულ სიგარეტს. ბახტურიძის განმარტებით კვლევების საფუძველზე აღმოჩნდა, რომ ელექტრონული სიგარეტები ჯანმრთელობის იმავე პრობლემების უფრო მოკლე ვადაში ჩამოყალიბებას იწვევს, ვიდრე ჩვეულებრივი სიგარეტი. პრესკონფერენციაზე გიორგი ბახტურიძემ სიგარეტის მოხმარების ფაქტების შემცირების გზებზეც ისაუბრა. 31 მაისზე არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დაწესებული 1996 წლიდან თამბაქოზე თავისთანებების მსოფლიო დღე. ყოველ წელს აქვს თავისი სამიზნე, ესე რომ ვთქვათ, ობიექტიც და სუბიექტიც. ამ ეტაპზე წელევანდელ წელს ეს არის ბავშვები და ახალგაზრდები, თამბაქოს ინდუსტრიის გავლენა ბავშვებსა და ახალგაზრდებზე. ჩვენი ბოლო მონაცემებით, ექსპერტული დაკვირვებებით, დაახლოებით ყოველი მესამე ბავშვი სხვადასხვა ინტენსივობით მოიხმარს ელექტრონულ სიგარეტს. ეს არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის კატასტროფის ნიშნების შემცველი, იმიტომ რომ თუ შევადარებთ ზიანს ჩვეულებრივ თამბაქოსა და ელექტრონულ სიგარეტს ან გასახურებელ თამბაქოს პროდუქტ შორის, აღმოჩნდა, რომ გასული წლის მონაცემებს დავეყრდნობი, გაკეთდა, ესე რომ ვთქვათ, მეტაანალიზები, ანუ ასეულობით კვლევის შეჯერება და ამ კვლევების საფუძველზე აღმოჩნდა, რომ ის დაავადებები, რასაც ჩვეულებრივ თამბაქო იწვევს, თითქმის იმავე დონეზე და იმავე, ესე რომ ვთქვათ, დროში და პერიოდში იწვევს ელექტრონული სიგარეტის და გასახურებელი თამბაქოს პროდუქტები. დადგენილი არ არის უსაფრთხო დოზა და დონე კანცეროგენების ან ტოქსინების, რომელიც სისტემატურად თუ შედის ორგანიზმში, რომ უვნებელი იყოს ორგანიზმისათვის. ანუ ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში, როდესაც ადამიანი, მათ შორის მოზარდი, რომელიც ყველაზე მოწყვლადია და მისი ორგანიზმი უფრო მეტად ექვემდებარება ამ ქიმიურ დარტყმებს და ბომბარდირებას პირდაპირ ეტყვი, ადრეულ პერიოდშივე აღმოჩნდება რა, გულის აჩქარებები, სულ თქვის, ესე რომ ვთქვათ, გაძნელება, ასევე ემფიზემის, ესე რომ ვთქვათ, უფრო მალე ჩამოყალიბება, ანუ ფილტვის შეუქცევად დაავადების ვიდრე თამბაქოსთან თუ შევადარებთ, და შესაბამისად ასევე მაქსიმალურად მოქმედებს გამრავლების უნარზე, როგორც ვაჟებში, ასევე გოგონებში, ანუ პირველივე ეტაპზე. და პლუს კანის ჯანმრთელობაზე ახდენს ზეგავლენას. ჩვენი ინიციატივა კარგახნეს ევროპის ქვეყნებს აქ 2009 წლიდან, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ 2015 წლის შემდგომ დაბადებულ საქართველოს მოქალაქეს მისი სრულწლოვანების გახდომის შემდგომ, ანუ 2023 წლიდან, აღარ უნდა მიეყიდოს თამბაქოს არცერთი პროდუქტი. და ამ შემთხვევაში მოხდება ელიმინაცია და მივალთ იმ დონემდე, როდესაც მოხმარება იქნება 5%-ზე ნაკლები, რაც არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ჩარჩო კონვენციის და ასე შემდგომ ვალდებულებები.